ჩვენ წარმოვადგენთ ენერგეტიკული სასმელების ბაზრის ლიდერ კომპანია Boom Group, რომელიც უკვე 7 წელია წარმოდგენილია საქართველოს ბაზარზე და სრულიად გადაფარული გვაქვს როგორც საქართველო, ასევე 18 ქვეყანა, როგორც SＮＧ სივრცეში, ასევე აზიის მიმართულებით, ასევე ევროკავშირის მიმართულებით. ჩვენი ბრუნვებიდან გამომდინარე, წლების განმავლობაში დადგა იმისი საჭიროება, რომ შეგვეძინა სატვირთო ავტომობილები, რომლებითაც ჩვენ თვითონ მოვახდენდით ჩვენი ექსპორტის ოპერაციების შესრულებას, ასევე მოვიტანდით ნედლეულს, რომელიც გვჭირდებოდა პროდუქციის საწარმოებლად. ამისათვის დავიწყეთ და შევიძინეთ 14 ერთეული დაფის ბრენდის ავტომობილი. ავტომობილების შეძენის შემდეგ გაჩნდა საჭიროება, რომ ამ მანქანებს სჭირდებოდა აუცილებლად მომსახურება და ნორმალური სერვისი. საქართველოში არსებული სხვადასხვა სერვისები, რომლებიც აღმოვაჩინეთ, როგორც წამყვანი, ასევე არაცნობილი, აღმოჩნდა, რომ ყველგან იყო იმისი საშიშროება, რომ ჩვენ ვერ მიგვეღო ის სრული სერვისი, რაც გვჭირდებოდა, ანუ იყო როგორც ფასების, ასევე ხარისხის პრობლემები. ამის შემდეგ სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინეთ, რომ არსებობდა დაფის ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში ვაკო მოტორსის სახით, რომელთანაც გავაფორმეთ ხელშეკრულება და უკვე სამ წელიწადზე მეტია გვემსახურებიან. აბსოლუტურად სერვისი არის თითქმის ისეთივე, როგორიც წარმომედგინა, რომ იქნებოდა სიტყვაზე ევროკავშირის რომელიღაცა ქვეყანაში. დაფის სერვისი სხვა ქვეყნებში ორჯერ უფრო ძვირია ვიდრე საქართველოში. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი კომფორტია, რომ ვაკო მოტორსში ვახდენთ ამ პრობლემის მოგვარებას და არა საზღვარგარეთ. ეს რამდენადაც შესაძლებელია, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ეს მოვახდინოთ საქართველოში.